გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბა ციკაძე გაუძღვება. ჰუსიტების მიერ წითელ ზღვაში სავაჭრო გემებზე განხორციელებულ თავდასხმებს პასუხად იემენში ჰუსიტების ობიექტებზე საჰაერო იერიში მოჰყვა. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრის ლოიდ ოსტინის განცხადებით, ერთობლივი დარტყმების მიზანი იყო მოეშალათ ჰუსიტების საშუალებები, რათა მათ ვეღარ შეძლონ საფრთხე შეუქმნან მეზღვაურებს და დაემუქრონ გლობალურ ვაჭრობას. ოსტინის ინფორმაციით, დარტყმების სამიზნე იყო ჰუსიტების უპილოტო საფრენი აპარატი, უეკიპაჟო ხომალდი, სახმელეთო თავდასხმის ფრთოსანი რაკეტა და სანაპირო რადარისა და საჰაერო მეთვალყურეობის საშუალებები. კოალიციის დღევანდელი ქმედება მკაფიო გზავნილს უგზავნის ჰუსიტებს, რომ ისინი კიდევ უფრო მეტად აზრალდებიან თუ არ დაასრულებენ უკანონო თავდასხმებს, აღნიშნულია ლოიდ ოსტინის განცხადებაში. თავდასხმებს ჰუსიტების საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეც გამოეხმაურა, მისი თქმით, შეერთებული შტატები და გაერთიანებული სამეფო ამ აგრესიისთვის მძიმე ფასს გადაიხდიან. როგორც ცნობილია, წითელ ზღვაში სავაჭრო გემებზე გახშირებული თავდასხმების გამო გემები წითელ ზღვაში აღარ შედიან, რამაც აზია ევროპას შორის სატვირთო გადაზიდვები მკვეთრად გააძვირა. ოჯიპის მოთხოვნის შემდეგ საქართველოს მთავრობამ ღია მართველობის ეროვნული გეგმა დაამტკიცა. საქართველოს მთავრობამ 4 წლის შემდეგ პირველად დაამტკიცა ღია მართველობის ეროვნული სამოქმედო გეგმა. უკანასკნელი ასეთი სტრატეგია 2018-2019 წლებს მოიცავდა. მას შემდეგ კი ეროვნული სტრატეგიები არ გამოქვეყნებულა, რისთვისაც საქართველოს ოჯიპის კრიტიკა დაიმსახურა. ღია მართველობის პარტნიორობა არის გლობალური ქსელი, რომლის მიზანიც მსოფლიოს ქვეყნებში ინფორმაციის საჯაროობისა და ღია მართველობის ხელშეწყობაა. ორგანიზაციამ 2023 წლის თებერვალში საქართველოს მთავრობამ ადმინისტრაციას მიმართა წერილით, რადგანაც საქართველოს არ დაიწყო ოჯიპის პროცესის სამოქმედო გეგმის ორი ციკლის პერიოდში და არ წარადგინა 2021-23 და 2022-24 წლების სამოქმედო გეგმები. აღნიშნულ წერილში ოჯიპის აღმასრულებელ დირექტორი სანჯეი პრადანი აცხადებდა, რომ საქართველოს 2022 წელს დაარღვია ვადები, რაც საქართველოს ოჯიპში მონაწილეობის საკითხის კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებდა. ღია მართლობის ეროვნულ სტრატეგიაში საუბარია ისეთ სისტემებზე და პროცესებზე, რომლებსაც საქართველოს მთავრობა ამჟამადაც აქვეყნებს, მათ შორისაა საჯარო მოხელეთა ქონებრივი დეკლარაციების გამჭვირვალობის სისტემაზე. რას მოიცავს სტრატეგია, რამდენად მნიშვნელოვანია მის შესრულება, IDFI-ს აღმასრულებელი დირექტორი გიორგი კლიაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი ამ თემაზე 15:30 წუთზე. თუ შოკია მოსალოდნელი, ეს უნდა მივიღოთ და გადავლახოთ. ბიზნესის ნაწილი ენერგეტიკული ბირჟის გახსნას ემხრობა. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით, გეოპოლიტიკური რისკების გათვალისწინებით ბირჟის გაშვება მე-6-ზე და ამჯერად 2024 წლის 1 ივლისამდეა გადავადებული. განათლებადი ენერგიების მიმართულებით მომუშავე სუბიექტები აცხადებენ, რომ ინვესტორებს უფრო მეტი სიცხადისთვის სჭირდებათ კონკრეტული ნაბიჯები. კომპანია უსასრულო ენერგიის დირექტორი თორნიკე ბახტურიძე აცხადებს, რომ დროა სახელმწიფო მიიღოს პრინციპული გადაწყვეტილება, აპირებს თუ არა ბაზრის გახსნას. მიტეს ინვესტორებისთვის პოზიტიური სიგნალი იქნება. გამოყალიბება უნდა მოხდეს, უხსნით ბაზარს თუ არ უხსნით, თუ უხსნით მაშინ ჯობია გავხსნათ, თუ შოკია მოსალოდნელი, ეს შოკი უნდა მივიღოთ და გადავლახოთ. თუ არ უხსნით, ესეც ასე ვთქვათ, სრულებით ლეგიტიმური არჩევანი იქნება და ესეც ნათელი სიგნალი იქნება ინვესტორებისთვის. მოკლედ რომ ვთქვათ, ან ერთი გზა უნდა ავირჩიოთ, ან მეორე, შუაში ყოფნა ასე ვთქვათ ყველაზე ცუდია. თუ ბაზარ ხსნით, მაშინ უნდა დავასრულოთ ასე ვთქვათ მცირე ენერგეტიკული სამართლებრივი რეფორმები, რაც დარჩენილი არის ბალანსირების უზრუნველყოფის მხრივ და ასე შემდეგ. და ეს ასე ვთქვათ 100%-იან სიცხადეს შეიტანს სექტორში. ეკონომიკის სამინისტრო მაინც აცხადებს მეორე რაუნდს, ეს ნიშნავს იმას, რომ ბირჟის გახსნას უკვე მალე ასე ვთქვათ მოგვიკაკუნებს. შესაბამისად, მაქსიმალურად ეხლა მასშტაბს ითვისებს საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო, დაინტერესებულ მხარეებს კრავს, პირველ ტურში გამარჯვებულებს, ეს მეორე ტურის ესე მალე გახსნა აიმედებს და ასე ვთქვათ იმედებს აძლევთ, რომ ბირჟას გაიხსნება და უკვე ფასილიტაციას ფაქტობრივად კომერციული შეიძლება ამ პროექტების. გარდაბანის სამის თბოსადგურის ინვესტორის შერჩევის კონკურსი მე-4-ად გახანგრძლივდა. ამჯერად წინადადებების წარდგენის ვადა 29 თებერვალამდეა. შეიცვალა კონკურსის წესიც. თუ აქამდე ინვესტორებს წინადადებების წარდგენა საბოლოო ვადამდე ნებისმიერ დროს შეეძლოთ, ახლა ახალი პირობით მას წინადადებები 2024 წლის 22 თებერვლიდან 29 თებერვლის პერიოდში უნდა გააგზავნონ ავტობუსსა და გაზის კორპორაციაში. საქართველოს მთავრობა უკვე 6 თვეა ეძებს ინვესტორს, ვინც გარდაბანში 350-430 მეგავატის სიმძლავრის ახალ თბოელექტროსადგურს ააშენებს. სტენდერში გამარჯვებულად უნდა შეირჩეს კომპანია, რომელიც სახელმწიფოსგან გამოისყიდის გარდაბანის სამის აქტივებს და მის ბაზაზე ახალ თბოსადგურს ააშენებს.
ეკონომიკის სამინისტროს სააგენტო აწარმოე საქართველოში ბიზნესის ხელშეწყობის პროგრამა გაფართოვდა და შესაბამისი საქართველოს მთავრობის დადგენილებით არის განსაზღვრული და მის ფარგლებში განაცხადების მიღება 2024 წლის 3 იანვრიდან განახლდა. მთავრობის დადგენილების მიხედვით ბიზნესის უნივერსალის პროგრამა ავტო, აგროტურისტული და ეკოტურისტული ინდუსტრიების ხელშეწყობის მიმართულებით გაფართოვდა, ასევე შინაური ცხოველების საკვების წარმოების და ცენტრალური გათბობის ქვაბების წარმოების თანადაფინანსების მიმართულებითაც. რა იცის ბიზნესმა პროგრამის ახალ კომპონენტებზე და რა მიმართულებების განვითარება შეუწყობს ხელს ის? ჩემი კოლეგა ელენე გოგბერაშვილი მუშაობს თემაზე და შეფასებებით დღის განმავლობაში შემოგვირდება. ის მთავარ ეკონომიკური და ბიზნესი ახლებით 13:42 წუთზე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. პროექტი.